განცხადებას გნებავთ აი ესე. კოჰაბიტირებული ვარ. აი ამ სასახლეში იმალება საკუთარი ხალხის მომტყუებელი და გადამგდები საუკუნის ბოროტება, რომელიც საოცნებო ახალ წელიწადს მის მიერ დაპირებულს გვახვედრებს ცარიელ სუფრაზე, ცარიელი დაპირებებით. მე მას ვაფრთხილებ კიდევ ერთხელ საჯარო და სახალხოდ მისივე კარიბჭესთან. ჩაატარე ახალი საპარლამენტო არჩევნები და მოუსვი ქვეყნიდან შენი ბანდიანად. შენ არაფერი აღარ გეშველება, შენ და შენი გუნდი ვერაფერს ვეღარ გამოასწორებთ. შენ ვნების მოტანის მეტი არაფერი შეგიძლია ერთადერთისა გარდა, რომ ჩაატარო ახალი არჩევნები და მისცე ხალხს საშუალება აირჩიონ ის, ვინც მათ მოემსახურება ალალად, გულწრფელად და არა ასე ფარისევლურად. შესაბამისად, სანამ მთელი საქართველო აი აქ არ მოდგება, ვაფრთხილებთ ახალ წლის წინ აკრიფე გუდანაბადი, დატოვე ხელისუფლება, დატოვე პოლიტიკა, დაანებე ხალხს თავი, გეყო ამდენი მზაკვრობა, ამდენი მოტყუება, ამდენი შიმშილი, ამდენი გაუბედურებული, ამდენი გაჭირვებული, ყველაფერი ეს შენს სინდისზეა, შენს ნამუსზეა, მოგცვილდი დაგვანებე თავი. ძირს კრიმინალი ივანიშვილის რეჟიმი, მეგობრებო.